მამაო, ცემენტი არ გვეყოფა. რას ამბობ, რაფაელ? არ გვეყოფა ცემენტი. რას მიყურებ? გვაქვს კიდევ ცემენტი. ელოდები რომ მოგვიტანენ? ის რაოდენობა რაც დაგვრჩა არ არის საკმარისი. შეხედე, ზედაპირის ნახევარიც კი არ გვაქვს დასხმული. მხოლოდ 12 ტომარაა დარჩენილი. ფიქრობ, უნდა წავიდე და უთხრა, ნაკლები დაამატო, რადგან არ გამოდის არაფერი. 12 ტომარა დარჩა. არ უთხრა, ცემენტის რაოდენობა ჩვეულებრივ ჩაყარონ რამდენიც საჭიროა. ხო, მაგრამ არ გვეყოფა. სად მიდიხარ? რა დროს წესის მიხედვითაა, არ ყოფნის. უთხარი მამაოს, რომ ცემენტი არ ყოფნის? კი. და რა გითხრა? მოდისო. და საიდან მოდისო? ღვთისმშობელო, არ მაქვს სხვასთან მისასვლელი გზა, არამედ მხოლოდ შენთან. გევედრები მოგვხედე, რომ შევძლოთ დამთავრება იმ მასალით, რაც გვაქვს, რაც შემოძლო გავაკეთე. რაფაელი ამბობს, რომ არ ყოფნის ცემენტი. შენთვის სათნო თუა ეს საქმე, დაგვეხმარე, რომ გვეყოს. მამაო, ბოლო ხუთი ტომარაც გათავდა. ჩვენც დავამთავრეთ. საწყობში შეინახეთ ეს რა მაში გამოატკბა მამაოს დარჩენილი ცემენტი. რა მოხდა რაფაელ? ვერ გაიგე გეუბნება დავასრულეთო. რაც დარჩა წაიღე საწყობში, მიდი. შეუძლებელია. რას მეუბნები ახლა? ეს ხომ შეუძლებელია? ძმობილო. შესაძლებელია. არ წასულხარ რაფაელ? ცემენტი როგორ გვეყო მითხარი? ეგ ხომ შეუძლებელი იყო რომ ყოფნოდა. ავედი მაღლა სახურავზე და ვნახე რომ ხუთ ცემენტი დაგვრჩა, არადა ჩვეულებრივად გამოვიყენეთ. შეეშვი სახურავს, ყველაფერი შესაძლებელია თუ გონებით ფიქრს შეწყვეტ. როგორ? სხვანაირად შეიძლება ვიაზროვნო? შენი გულით.